გამარჯობა. მე ვარ სვემა. და მე ვარ ანო. ჩვენ გვეხმაროთ კურა-კურას YouTube-ის გვერდზე და გავაკეთებთ მრავალნაირ ვიდეოებს. მოკლედ, დღეს ჩვენი ვიდეო იქნება ფიმფულ ფათიზე. ანუ ჩვენ არ მივფიქრობ. ხო, ვისაც უყვარს აი ჯიჯქნა და რაღაცეები, ნათუს არ მოკლედ რა. მოკლედ, უნდა ავიღოთ პატარა უნიტაზი. უნიტაზით კვარწი და ესეთი ეს ფრაშონები. ფრაშონი. მოკლედ, იყიდება ორივე ყურებში. ხო. და უნდა აიღოთ უბრალოდ პატარა უნიტაზები, თორე დიდიც არ გამოიცნობა. ანუ დიდი სხვა ესა, მასალა. მოკლედ, ავიღებთ სამ წყარს. არ ხმართ სხვა ჩაძ. ჩვენზე ჩაძ. და ეხა ისე ურევთ, რომ არ გადმოიყაროს. და ამაზრობა არის ძალიან სასიამოვნო. აი. აბა ვნახოთ როგორ მოეწონება პატარა ბავშვს. მოკლედ, ელენე აქ არის და ეხლა ვნახოთ როგორ მოეწონა. ნახე. მოკლედ, ეს არის ფიმფულ ფათი და ელბადია ნახოთ. აი ესე. ძალიან მაგარია, მოკლედ.